პლასტიკა არ არის, წარმატებული. Kargi pasi atası şuli erdi erdi dağma. Goli. Şesan işte bu kombinasiya. Dacina urda saçkırışı kura. Rati erdi şuli. Biz kaldım kalıt. Stumre biz tuys mu? Bak, nahot lokomotivi morgi erişi me ore timeshi berod upro mobilizablebuli arian gamosulni dartqma gavasheli shuls augo sikachma ma ლებად გადმოდის შეტევაში ნაკლები ძალებით. Უფრო აი აქ არგია შეტევაში ერთ-ერთი ფეხბურთელით ელაველთა შემდეგ გრძელდება სწორედ კახელების იერიში ჩაწოდება შეიძლება ვარდნაში შესანიშნავი მოქმედება. Მაინც მოხერხდა ამ სეზონშიც იქნება ჩვენი პარტნიორი რადიო ჯაკო არდაზიშვილი შევიდა საჯარიმოში ეს უნდა იყოს აქ კიდევ ერთი მაღალი ჩაწოდება უნდა გამოიტანონ ბურთი ქართულმა ფეხბურთელებმა მალი აკეთებს ამას შემდეგ არდაზიშვილი ორი ფეხბურთელია ფლანგზე შესაბამისად მარჯვნივას და მარცხნივას არდაზიშვილი მოვიდა ჩეტევა და უნდა შეუტიოს ახლა ლოკომოტივმა ტაიმის ნახევარზე მეტი გასულია უკვე და გუნდი აგებს რაც მადგეგმებში ნამდვილად არ არის კუთხური შოტლანდიის კლუბია ბოლოს და ბოლოს სერა Alex Ferguson-ის ყოფილი კლუბია და სწორედ იქ იწყებდა თავის და მან მოაგებინა ხო UEFA-ს თასი აბერგი ისევ თელავლებს აქვთ ბურთი ნიძეს ახლა თელავმა დაუმალა უკვე ბურთი მეტოქეს ასე გარდამავალი უპირატესობით მიდის თამაში ეგრეთ წოდებული აიწონა შეხვედრა არდაზიშვილის ჩინებული პასი და ცენტრის შეახლოვება საკარეულობა ისარგებლებე სტუმრები აქ არანაირი ჯარიმა ისევ რატი არდაზიშვილი აი ასეთ მომენტებში ინდივიდუალურად ძალიან კარგად ამაჭობს დარტყმა და მშვიდა წნარად ისევ45 ბოლო წუთი პირველი ტაიმის ძირითადი დროის უბილავა დღეს რაღაც ისეთი ვერ არის როგორიც ვიცით ხოლმე კარგი შანსი ლოკომოტივს რატი არდაზიშვილი 2-1 ძალიან უხეში შეცდომა კიდევ ერთი რუსთაველთა შესრულებით ბრჭყალებში და არდაზიშვილმა ულამაზესი გოლი გაიტანა პირველი ტაიმის მიწურულს რუსთაველთა კარში როგორც იტყვიან ხოლმე გასახდელში გაატანა ბურთი არ დაიშურა ეს აჩუქარი რატი არდაზიშვილმა სტუმართათვის შესანიშნავი გოლი გაიტანა მარჯვნიდან კორიფაძე არდაზიშვილი არის მარტო მიიღო კიდე საჯარიმოში ვერ დაამუშავა თუმცა შეინარჩუნა ბურთი კარგად შემოტრიალდა შევიდა საჯარიმოში ძალიან კარგად ითამაშა და საოცარი გოლი გაიტანა არდაზიშვილმა და ამით ალბათ მატჩის ბედის გადაწყვიტა ყოჩახრატი არდაზიშვილი